მნიშვნელოვანი ღონისძიება დაიწყება ხვალ საშკოლო სპორტული ოლიმპიადის აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს თამაშები, რომელშიც მიიღებენ მონაწილეობას რეგიონის ჩემპიონის სკოლების გუნდები. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემის სტუმარი დღეს გახლავთ საქართველოს ბავშვთა და საშკოლო სპორტის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი კონსტანტინე ამირეჯიმი. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან ხართ. ბატონ კონსტანტინე, საშკოლო ოლიმპიადა პირველად იმართება მას შემდეგ, რაც იყო პანდემია. Იყო ხანგრძლივი პაუზა სწორედ ამის გამო, ამიტომ ვისაუბროთ პირველ რიგში საშკოლო ოლიმპიადების მნიშვნელობაზე, აი ამ რეალობაში, როდესაც პირველად შედგება ეს ღონისძიება საქართველოში პაუზის შემდეგ. მოგესალმებით, მე ვესალმები თქვენ მაყურებელს. საშკოლო სპორტული ოლიმპიადის თამაშები ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია იმ გამოწვევების ფონზე, რაც თუ დღას ჩვენს მოზარდებს. ეს არის რაც შეიძლება მეტი აქტიურობა ჭირდებათ მათ და აქედან გამომდინარე სპორტული შეჯიბრი, რომელიც საშუალებას აძლევს, რომ თავიანთი შესაძლებლობები წარმოაჩინონ და დაიცვან თავიანთი სკოლის, ქალაქის და რეგიონის ღირსება ეროვნულ დონეზე, ხოლო ქვეყნის სახელი საერთაშორისო დონეზე. აქედან გამომდინარე საშკოლო სპორტულ ოლიმპიადას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ალტერნატივა არ აქვს. როგორც სხვა საგნებში იმართება ოლიმპიადა, ისე იმართება, რა თქმა უნდა, აქაც შვიდ სახეობაში. და პანდემიის შემდგომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან დიდი რაოდენობის მოსწავლეები და სკოლები ჩაერთნენ და აქედან გამომდინარე გვიხარია, რომ ეს პროექტი ისევ გრძელდება, ისევ იმ მასშტაბებით და იმ სულისკვეთებით, რაც მანამდე იყო. 2015 წლიდან ტარდება ეს თამაშები და ვფიქრობთ, რომ მომავალში უფრო საინტერესო გახდება. კი ბატონო, ვახსენე მე, რომ როგორც დასავლეთის და აღმოსავლეთ საქართველოში მიიღებენ რეგიონის ჩემპიონი გუნდები უკვე ამ ნაწილში მონაწილეობას, ამიტომ საინტერესოა ისიც, თუ რა იყო წინაელი ეტაპები საშკოლო ოლიმპიადისა, რომელიც 2023 წელს გაიმართა, და საინტერესოა ის, თქვენ ახსენეთ, რომ ჩართულობა კვლავ ძალიან მაღალია, თუმცა სკოლების რაოდენობა, მონაწილე მოსწავლეების რაოდენობა, ესეც საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის. კი ბატონო, ზოგადად საშკოლო სპორტული ოლიმპიადა არის ერთ-ერთი პროგრამა საშკოლო სპორტის პროგრამებიდან. საშკოლო სპორტის პროგრამების, ასე ვთქვათ, სეზონი იწყება სასწავლო წლის დასაწყისთან ერთად. ყოველი წლის შემოდგომაზე, სექტემბრის ბოლოს, ვიწყებ ჩვენ და წელსაც ეს პროგრამები და მათ შორის ყველაზე მთავარი საშკოლო სპორტული ოლიმპიადა დავიწყეთ შაშან სექტემბრის ბოლოს. როდესაც ჩვენ მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩავატარეთ საშკოლო სპორტის კვირეული ევროპის სპორტის კვირეულის ფარგლებში და ბოლოს, სექტემბრის ბოლო პარასკევი არის საშკოლო სპორტის საერთაშორისო დღე და ამ დღეს ოლიმპიადის დროშებით რეგიონის ცენტრალურ ქალაქებში, გარბენით და თბილისშიც, მათ შორის, ამ დროშების აღმართვით გაიხსნა საშკოლო სპორტული ოლიმპიადა და ოქტომბრიდან დეკემბრამდე მიმდინარეობდა ყველაზე მასშტაბური მუნიციპალური თამაშები. ყველა მუნიციპალიტეტი იყო აბსოლუტურად ჩართული. მე მინდა მადლობა გადაუხადო მუნიციპალიტეტების მერიების შესაბამის სპორტის სამსახურებს, რომლებიც ამაში აქტიურ მონაწილეობას იღებენ და საგანმანათლებლო რესურს ცენტრებს, და 1600 სკოლის 50000-მდე მოსწავლემ მიიღო, როგორც გოგონებმა, ისე ვაჟებმა, მონაწილეობა ამ თამაშებში. გამოვლინდნენ მუნიციპალური ჩემპიონები. შემდგომ უკვე თებერვლიდან, აი წინა კვირის ჩათვლით, მიმდინარეობდა რეგიონული თამაშები და ახლა რეგიონის ჩემპიონი გუნდები ერთვებიან ბოლოს წინა ეტაპზე დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს თამაშებში ხვალიდან, რაც მთელი მაისის განმავლობაში გასტანს და შემდგომ უკვე იქნება დასკვნითი თამაშები. კი ბატონო, თბილისი, წყალტუბო, ქუთაისი, ეს არის ეს ქალაქები, სადაც გამართება ხვალ და ზეგ ღონისძიებები. ძალიან საინტერესოა ის სახეობები, რომლებშიც გამართება უშუალოდ დაპირისპირება შეჯიბრი ხვალ და ზეგ, აი რომელი არის სახეობები, რომელშიც ჩართული არის პრაქტიკულად ყველა რეგიონის ჩემპიონის სკოლა. რაც არის ოლიმპიადაში სახეობები, ეს არის შვიდი სახეობა: მინი ფეხბურთი, 3-3-ზე კალათბურთი, ფრენბურთი, ხელბურთი, ბადმინტონი, მაგიდის შოგბურთი და მძლეოსნური გეზბენი. ეს ის სახეობებია თითქმის, რომელიცაც ჩვენი მოზარდები თამაშობენ როგორც სკოლაში, ისე თავისთან შემდგომ უკვე სახში, ეზოებში, ღია მოედნებზე.
იწება ხვალიდან ეს დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს თამაშები. Გადანაწილებულია შაბათ კვირა სტარდება ეს თამაშები სხვადასხვა კვირაში სხვადასხვა სახეობას დაეთმობა ასპარეზი. Მაგალითად დასავლეთ საქართველოში ხვალ და ზეგ ჩატარდება თამაშები ხელბურთში მძლეოსნურ გეზბენში და ბადმინტონში თბილისი ფრენბურთელებს უმასპინძლებს აღმოსავლეთ საქართველოს რეგიონის ჩემპიონებისგან და აღმოსავლეთ საქართველოს ჩემპიონის გამოსავლენად და აი ესე ყოველ შაბათ კვირას იქნება 31 მაისამდე ასე ავიღოთ პირობითად ეს თამაშები და შემდგომ უკვე იქნება ეს დასკვნითი თამაშები ივნისის ბოლოს. Diac da, ძალიან საინტერესო არის ჩვენ ვიცით რომ სასკოლო ასაკში არსებობს საერთაშორისო ტურნირებიც და აი დასკვნითი ეტაპის ჩატარების შემდეგ თქვა საქართველოს სასკოლო ოლიმპიადის გამარჯვებულები ჩაერთვებიან თუ არა საერთაშორისო ტურნირებს იქნება თქვა ეს სასკოლო მსოფლიოს ჩემპიონატი სასკოლო ოლიმპიადა ან კონტინენტური ტურნირი არის თუ არა ამის გარკვეული წინაპირობები. Mă mi-a gândit că ჩვენ მოსწავლეებს აქვთ შესაძლებლობა რომ მონაწილეობა მიიღონ სასკოლო მსოფლიო ჩემპიონატებში და სასკოლო მსოფლიო ოლიმპიადებში რომელსაც გიმნაზიადები ეწოდება. Და იღებდნენ კიდევაც პანდემიამდე მონაწილეობას 2016-ში 2016 წელს მონაწილეობდნენ ჩვენი სკოლები სასკოლო მსოფლიო ჩემპიონატებში 2018 წელს 2020 წელსაც უნდა მიიღო მონაწილეობა მაგრამ სამწუხაროდ პანდემიამ ეს ყველაფერი შეწყვეტა და გააჩერა. Olimpiadas გამარჯვებულები მოიპოვებენ ორწლიანი ციკლის შედეგად მოიპოვებენ სასკოლო მსოფლიო ჩემპიონატებში მონაწილეობის უფლებას და მე მიხარია ის რომ სასკოლო მსოფლიო ჩემპიონატებში საერთაშორისო ასპარეზობაზე ჩვენი ქვეყნის ავენდის სკოლის თუ ქალაქის ღირსების დაცვა ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ დედაქალაქის და სხვა ცენტრალური ქალაქების სკოლების ასე ვთქვათ, მიღწევა და პრეროგატივა ძალიან ბევრი გამარჯვებული ყავს და უკვე მსოფლიო ჩემპიონატებში მონაწილე სხვა რაიონების სკოლები, სოფლების სკოლები, რომლებმაც უკვე მიიღეს მონაწილეობა და ეხლაც რო გადავხედე, ძალიან ბევრი არის წარმატებული სწორედ სოფლის სკოლა, მუნიციპალიტეტის სკოლა და ასე შემდეგ და არა ვთქვათ ის მხოლოდ და მხოლოდ ქალაქების სკოლები, სადაც სპორტული ინფრასტრუქტურა შედარებით უფრო განვითარებულია. Ძალიან სასიამოვნოა ის, რომ ასეთი მაღალი არის არამხოლოდ რაოდენობრივად მოსწავლეების ჩართულობა, არამედ ტერიტორიულადაც მოცულია პრაქტიკულად მთელი საქართველო. მინდა წარმატება გისურვოთ, მნიშვნელოვანი ღონისძიებები გელით წინ. Ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. Მე მსურს ჩვენს მაყურებელს შევახსენო, რომ საუბრობდით სასკოლო ოლიმპიადაზე. Ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახდა საქართველოს ბავშვთა და სასკოლო სპორტის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი კონსტანტინე ამირიჭი.